შიული შარტავას მოედანზე ქართული ოცნების აქციის მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებული ესენისა და სპეციალური აპარატურის მონტაჟი დილიდან დაიწყო. კოალიციის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები რუსთავის ქუჩებში ავტოკოლონებით გადაადგილდებიან. აქცია ზუსტად 19 საათზე დაიწყება. სოფელ მუხაჩი თეთრიწყაროს რაიონის სოფლებიდან წამოსული კოლონები შეიკრიბა. ავტომობილები დაახლოებით 20 სოფლიდან გამოვიდა. მხარდამჭერთა შეკრებას ასევე შეუერთნენ თეთრიწყაროს რაიონის ეგრეთ წოდებული ქვედა ზონის სოფლებიც. ხო საქართველოს მომავალი ვარ და უკეთესი მომავალი რო შეიქმნა საქართველოს ამისთვის მივდივარ. ალბათ ყველა დღეს ამისთვის მიდის რუსთავში და ჩვენც ყველა ამ განწყობით მივდივართ. მოვოდინი მაქვს ყველაფრის კარგიც. რასაც ველის ყველაფრის ასრულებად როგორც ოცნება, ქცეულიყოთ ოცნებად. ძალიან კარგი განწყობა, ძალიან ამაღლებული განწყობა, ველოდები სხვანაირ საქართველოს შეცვლის უფრო უკეთეს, რაც არის, რაც იყო ადრე. ქართულ ისტორიულად რაც მოგდევს და აი იმ ხარდამჭერებს ვინც ჩვენ გვერდით არის კიდე უთხრათ რომ იმას რასაც ჩვენ მეუბნებით არ არის ტყუილი და მართლა მოკლე. განწყობას ჩვენ თვითონ უყურებთ, განწყობა არის ამაღლებული, ყველა არის იმედით, შეკლებილები ვარ და ცოტა ხანში შეუერთებით ჩვენ თანამოაზროებს, ჩვენ თანამებრძოლებს რუსთავში. რუსთავში ბიძინა გამოდის, ჩვენი ლიდერი გამოდის, ბიძინა ივანიშვილი გამოდის და მისი გამოსვლა ყოველთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანია და გვაინტერესებს ქვემო ქართლის მოსახლეობას, რა იმედს მოგცევს, რა შეგვიძლია, რითი დაგვაიმედებს, რითი გაგვაფხვნევებს. ქართული ოცნების მხარდამჭერები ბოლნისიდანაც წავიდნენ. აქციის მონაწილეთა კოლონა ბოლნისიდან დაახლოებით 16 საათზე დაიძრა. კოლონას გზად რაიონის სოფლებიდან გასული ავტომობილებიც უერთდებოდნენ. კოლონის მხარდამჭერთა განცხადებით, კოალიციის მხარდამჭერთა განცხადებით ისინი დღევანდელ აქციაზე ცვლილებების იმედით მიდიან. კარგი განწყობა გვაქვს, ყველა ძალიან ბედნიერია და ძალიან შემართებით ვართ ყველა ახალგაზრდებით, მოხუცებით და ყველა. იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. წესწყალობით და მიულოცავს სოფელას, ფერისვალების დღესასწაულს და დავით ვისურვებ ყველაფერი კარგს და გამარჯვებას რასთავარია ქართულ ოცნებას. აქციის სამზადისი რუსთავში დილიდან დაიწყო და რა ხდება ამ წუთებში რუსთავში შარტავას მოედანზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ჩაგვერთვება. ნოდარ, მოგესალმებით და ბოლო ინფორმაციას ვარი ჩვენგან. დიახთორნიკე, შარტავას მოედანზე მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებული აქვს, დამონტაჟებულია სცენა, საიდანაც დღეს აქ შეკრებილ ადამიანებს კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა და კიდევ რამდენიმე გამომცემლმა უნდა მიმართოს. ასევე შარტავას მოედანზე უკვე გადაკეტილია მოძრაობა და შეზღუდული ავტომანქანებით გადაადგილება, თუმცა როგორც ქართულ ოცნებაში გვარწმუნებენ, ეს არ არის ერთადერთი გზა და ასე ვთქვათ ქალაქის მეორე ნახევარში გადასაადგილებლად და ამ შარტავას მოედანს კიდევ რამდენიმე ასაქცევი გზაქვს. აქ უკვე იკრიბებიან მოქალაქეები, ასევე მოდიან ასევე უკვე მოდიან ლიდერებიც, თავად მოქალაქეები. აქ შეკრებას იწყებენ რუსთავიდან. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის მხოლოდ რუსთავის აქცია და არა ქვემო ქართლის აქცია, რომელზეც ქართულ ოცნებაში გვიპასუხეს, რომ იგი რამდენიმე დღეში, რამდენიმე დღის შემდეგ გაიმართება.
მოვიყვები ბატონ ბიზინა ივანიშვილის ფარდასაჯერად აგრეთვე. შენზე დაუფრაზე რა. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატონ ბიზინა ფარდასაჯერად. ბატონ ბიზინა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ იყოს ამ ქვეყნად ბედნიერი. რეჟისტ ძალიან დიდი მოსახლეობის განწყობა ისეთია, როგორიც ჩემ. მინდა რომ იყოს შვილებმა, შვილიშვილებმა ნახოს სიკეთე, მომავალმა თაობამ გეიხარ და უნდა იყოს ყველა ბედნიერ ცხოვრებაში უზრუნო ციცქა შეცხოვროს. დღევანდელ დღეს ულოცავ მთელ საქართველოს, ქართველ ახალს და ბატონ ბიზინა ივანიშვილს. აი ასეთია განწყობა იმ ადამიანებისა, რომლებიც უკვე შეიკრიბნენ აქ დროთა განმავლობაში, უკვე მთელი ამ დროის განმავლობაში იკრიბებიან და მოდიან მოქალაქეები, თავად რუსთავის მწვერვლები, ასევე როგორც ქართული ოცნების კოალიცია, ქართული ოცნების ლიდერებმა განგვიმართეს ორგანიზებული მცდელობები დღეს არეწყობა, თუმცა შესაძლებელია, რომ რამდენიმე ადამიანმა ქვემო ქართლის რაიონებიდან მოიყარონ თავი, ასევე ჯერჯერობით უცნობია როგორი იქნება თავად პოლიტიკური ნაწილი დღევანდელი დღისა. დღეს არ დაასახელეს ბიზინა ივანიშვილი რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატს, ვინაიდან იგი უკვე ცნობილია და იგი იქნება ზვია ძიძიგური. რაც შეეხება არაპოლიტიკური ნაწილი, ანუ კულტურული ნაწილი, დღეს რამდენიმე ჯგუფი გამოვა, გარდა ბერას სიმღერისა, დღეს რამდენიმე ჯგუფი შეასრულებს სიმღერას. მადლობა ნოდა რუსთავიდან, ნოდა ჩაჩუა საუბრობ და ჩვენ მას კიდევ ჩავრთავთ გადაცემის მსვლელობისას. მეცხრეხის გადამღები ჯგუფები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ რუსთავში და ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში მალხას ჭკადუა ჩავრთოთ. მალხას, მოგესალმებით. რატომ ჩამოდიოდნენ ქვემო ქართლის სხვადასხვა რაიონებიდან კოცნების აქტივისტები? ჩვენ ამ კითხვით შეგვიძლია მიმართოთ კოალიციის ერთ-ერთ ლიდერს ოზარ სუბას, რომელიც თავარ კითხვაზე გაგცემს პასუხს. ეს არის რუსთავის აქცია თუ ქვემო ქართლის აქცია? მოგესალმებით ბატონო სუბა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას მიულოცავ ფერისცვალების დღესასწაულს და ქვემო ქართლში ვარ, სადაც ასევე ეთნიკურად ძალიან ისეთი ჭრელი რეგიონია, ძალიან ბევრი ცხოვრობს მუსულმანი, მათთვისაც ძალიან დიდი დღესასწაულია დღეს რამაზანი და მათაც მიულოცავ ამ დღესასწაულს. რაც შეეხება დღევანდელ აქციას, ეს არის რუსთავის აქცია, თუმცა როგორც თბილისის აქციაზე ვთქვათ, არ იყო ყველა შეეძლო მოსვლა, ვისაც ინტერესი ჰქონდა, ესე ბუნებრივია რუსთავის აქციაზე ყველას აქვს უფლება ჩამოვიდეს, მით უმეტეს ქვემო ქართლის რეგიონიდან, რომლის ცენტრიც რუსთავია. ეს არ იყო ორგანიზებული ჩამოსვლა, მაგრამ ძალიან ბევრ აქტივისტს თუ უბრალოდ მოქალაქეს ჰქონდა სურვილი, რომ ჩამოსულიყვნენ რუსთავში, დასწრებოდათ ნენ აქციას მოესმინათ ბიზინა ივანიშვილისთვის და დილიდან დაიწყო ხელი შეშლები ამ აქტივისტებისთვის. ხელი შეშლები ისეთ სახის, როგორც არის თქვა კაზრეთში ან თეთრი წყაროში, უბრალოდ გააოქმეს სამარშრუტო მიკროავტობუსები თუ ავტობუსები, რომელიც ნახევარ საათში ერთხელ გამოდის სხვა დროს, მათ შორის კვირა დღესაც ჩვეულებრივად, და საერთოდ არ მოდიოდნენ. და იმ მოქალაქეებსაც კი, რომლებიც თქვა თბილისში მიდიოდნენ სულ სხვა საქმეზე, არ ჰქონდათ საშუალება გამოხოლოდნენ ამ სამარშრუტო მანქანებს. ეს ორგანიზებული ყოფილიყო, მაშინ თქვა ჩვენი პრობლემა იქნებოდა ჩვენი მანქანების ორგანიზების, მაგრამ ეს ადამიანები უბრალოდ მოხყვებოდნენ თავიანთი სახსრებით, თავიანთი ზურვილით ჩვეულებრივ სამარშრუტო მანქანას და ამის საშუალებას კი არ ჰქონდათ. ჩვენი ჩარევის შემდეგ მოხერხდა სიტუაციის ერთგვარად გამოხდა, თქვა ამ შემთხვევაში უწყებათა შორის კომისიამ მოახდინა რეაგირება თესკაროსთან დაკავშირებით და იქ მოიხსნეს პრობლემა. სხვა ტიპის პრობლემებიც იყო, მაგალითად ბოლნისის რაიონის სოფელ ქვემო ბოლნისში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დადიოდნენ და აშინებდნენ მოსახლეებს ყოველი ქუჩის თუ შუქის გამოსასვლელში, ხვდებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ არ წახვიდეთ, იმიტომ რომ დღეს იქ იგეგმება დარბევა და თქვენ ყველას დაგიჭერენ და რაღაცა ასეთი ტიპის პროვოკაციები. თუმცა ხალხი მსგავს პროვოკაციებს შეჩეული არ უშენდება და ეს აქციაც იქნება ისეთივე შვიდი ხალისიანი იმედით ახსავსე და მასშტაბური, როგორც ყველგან თელ საქართველოში. ეს არის მეექვსე აქცია, როდესაც კრებს თავის აქტივისტებს კოალიცია ქართული ოცნება. მსგავსი პრობლემები სწორად მახსოვს, არ იყო თქვა იგივე წყეთის აქციასთან დაკავშირებით, თბილისის აქციასთან დაკავშირებით, ბათუმის აქციასთან დაკავშირებით. რატომ რამე დროში ხوارემ ხო ეს ყველაფერი რატო იყოს გამოწვეული? ეს მე ჯერთი მეექვსე კი და მე შვიდი აქციაა. ხო. მეორეც, ხო, და რაც შეეხება ქვემო ქართლის აქციას, ქვემო ქართლის აქცია თალკე ჩატარდება სექტემბერში, ეს იქნება მარნეულში. მცდელობები ხელი შეშლის ყოველთვის იყო, მაგრამ ვერ ხერხდებოდა, არ იყო ეს მცდელობები წარმატებული ხოლმე. ძალიან სერიოზული მცდელობები იყო ხელი შეშლის თქვათ შიდა ქართლში განსაკუთრებით, მაგრამ ამან არსად არ გამოიღეს შედეგი და ეხლა ბუნებრივია ვერც აქ ვერ გამოიღეს ვერანაირ შედეგს. ბოლო კითხვა დღეს
ბიძინა ივანიშვილს თქვა ნებისმიერ აქციაზე ჩააგდო კონკრეტული გზავნილი ამ თუ იმ რეგიონის მცხოვრებლებისთვის, რუსთავში მცხოვრებ ადამიანებისთვის, რა სიტყვის ბიძინა ივანიშვილი განსაკუთრებულს გამე კონკრეტული ხوارი გეგმება თქვა კოალიციის გამარჯვების შემთხვევაში რუსთავისთვის, რომელიც წლების განმავლობაში იყო სამრეწველო ცენტრი არამარტო საქართველოსი, არამედ შეიძლება ითქვას ამიერგავასიის. რუსთავი თვითონ როგორც ქალაქი, კონცეფცია ქალაქის შეიქმნა ერთი დიდი ქარხნის ირგვლივ და შემდეგ ამას დაემატა სხვა ქარხნები, მათი უმრავლესობა დღეს ან არ მუშაობს, ან მუშაობს მეათედი ძალით იმის რაც შესაძლებელია. ეს არის ზოგადად ხელისუფლების დამოკიდებულების მაჩვენებელი. აქ რომ უბრალოდ ინვესტორებს მიესცემოდა საშუალება თუნდაც იგივე მეტალურგიუნთან დაკავშირებით და არ ყოფილიყო ყოველი ინვესტორის თვის წართმევა და ასჯერ გაწეწვა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. დღეს რუსთავში იქნებოდა 2ჯერ, 3ჯერ, 5ჯერ მეტი დასაქმებული და რუსთავის ბიუჯეტი იქნებოდა 5ჯერ მეტი ვიდრე ის დღეს არის. ამიტომაც აქ შემუშავდება სახელმწიფო პროგრამა, რომელიც რუსთავის განვითარებას უზრუნველყოფს და ამავე დროს კერძო ინვესტორებს მიეცემათ ყველანაირი საშუალება, რომ მათ ინვესტიციები იყოს დაცული და მათ ჩადონ ეს ინვესტიციები ყოველგვარი შეფერხების გარეშე, ყოველგვარი შიშის გარეშე. და ეს შესაბამისად რუსთავი გახდება არამხოლოდ მართლა ქვემო ქართლის, არამედ მთელი საქართველოს და შეიძლება მთელი ამიერკავკასიისთვისაც მნიშვნელოვანი სამრეწველო ცენტრი. დიდი მადლობა. უფრო კონკრეტულ დაპირებებს ბიძინა ივანიშვილის გამოვისმენთ სულ რამდენიმე წუთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი აქციას, რომელიც დიდი ხნის წინ დაიგეგმა და დღეს იმართება ჟიული შარტავას მოედანზე, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. მადლობა მალხაზის მალხაშ ჭკადოა იყო. აქციის დაწყებამდე დაახლოებით 45 წუთი დარჩა და ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში კვლავ ჩავთოთ ნოდარ ჩაჩუა. დიახტორნიკე, აქციის დაწყებამდე როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე 1 საათზე უფრო ნაკლები დარჩა და შეიძლება ითქვას, რომ უკვე სცენის მიმდებარე ტერიტორია ჩემს უკან თქვენ კაცში ხედავთ, თითქმის მთლიანად შევსებულია და კიდევ აქ მოქალაქეები მოდიან და იწყება შეკრება ძირთადად რუსთავის მოქალაქეებისა. მთელი ამ დროის განმავლობაში, მთელი ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება ითქვას, მოსამზადებელი სამუშაოები, საინფორმაციო შეხვედრები მიმდინარეობდა რუსთავში, რომელშიც ასევე იღებდა მონაწილეობას ბატონი ალექსი პეტრიაშვილიც, რომელიც ახლა ჩვენთან პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონ ალექსი, როგორ მიმდინარეობდა რომ ხათ მოსამზადებელი სამუშაოები და ძირითადი პრობლემა რაც ხალხში არის, რუსთავებში არის, რა არის ეს? მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღნიშნო რომ დღეს არის ფერისცვალების წინვალე დღესასწაულის სარგებლო ამ შემთხვევაში და ულოცავს სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ამას ემატება ისიც რომ როგორც ხედავთ დღეს არის ნამდვილად საზეიმო განწყობილება რუსთავში. ეს შეიგრძნობოდა იმ კვირის გასული კვირის განმავლობაში იმ შეხვედრების დროს, რომელსაც ჩვენ საზოგადოების წარმომადგენლები ძალიან აქტიურად მართავდნენ. ეს იყო ნამდვილად შტამბეშტავი იმის დემონსტრირება, რომ რუსთავის მოსახლეობა მზად არის ცვლილებისთვის, ვინაიდან ის პრობლემები, რომელიც აწუხებს არამარტო რუსთავის, არამედ ქვემო ქართლის, არამედ მთელი საქართველოს მოსახლეობას, ეს არის უმუშევრობა, ეს არის სოციალური პრობლემები, ეს არის კომუნალური, მაღალი კომუნალური გადასახადები და რაც ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, უსამართლობა, ის უსამართლობა, რომელიც არის სუპერდესტრუქციაში, ამის ცვლილებისთვის რუსთავის მოსახლეობა და ქვემო ქართლის მოსახლეობა პრაქტიკულად მზად არის, სათა 1 ოქტომბერს გააკეთოს არჩევნები. დღეს ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ დაარწმუნა და კიდევ მრავალჯერ დაარწმუნებს სრულიად საქართველოს მოსახლეობას, საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ არის დღეს საქართველოში ყველაზე ძლიერი პოლიტიკური ძალა. ამისათვის, ამის დასამტკიცებლად და გასაფორმებლად საჭირო არის 1 ოქტომბერს მისვლა, ერთად ხმის მიცემა, ჩვენი ხმების დაცვა აუცილებლად და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებ და ამის საფუძველს იძლევა დღევანდელი ხალხი, როგორც ხედავთ, სიუხვე ჩვენ მოსახლეობა. მთავარი ფაქტორი, ბატონ ალექ, თქვენ ახსენეთ ხმების დაცვა. როგორ იქნება დაცული ამ მრჩევლის ხმა? როგორ აპირებს კოალიცია ქართული ოცნება დაიცვას თითოეული ამ მრჩევლის ხმა? თითოეული ამ მრჩევლის ხმის უკან იდგება აუცილებლად ჩვენი დამკვირვებლების, ჩვენი კომისიის წევრების, არ შემეშინდება ამ სიტყვის ნამდვილად არმია. ამ არჩევნებზე იქნება რეალურად ისეთი, როგორც არ ყოფილა არცე სხვა არჩევნებზე მობილიზება ჩვენი დამკვირვებლების, მაღალ პროფესიონალურად მომზადებული დამკვირვებლების, რომლებიც დღეს
ხვალზე კიდევ ამ დღეების განმავლობაში გადიან ტრენინგს, არიან მათთან ერთად ძალიან გამოცდილი პიროვნებები და კადრები, რომლებიც მუშაობენ და რომლებიც ასევე იქნებიან. გარდა ამისა, საერთაშორისო დამკვირვებლების ურიცხვი საერთაშორისო დამკვირვებლები იქნებიან წარმოდგენილი. ყველა უბნებზე რუსთავში იქნება, ქვემო ქართლში, საქართველოს ყველა სხვა ნაწილებში. მე დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობაც თავად, რომელიც დაინტერესებულია, მე უბრალოდ გინდა ერთი რამ ხაზგასმით აღნიშნო. ყველა ის გავრცელებული ჭორი, ეს რაღაცა გავრცელებული პროპაგანდა, რომ თითქოს რაღაცა იქ მცდელობა იქნება დაშინების, მიყვანის, ამ პირადობის მოწმობების, მოგროვების, ეს არის აბსოლუტურად პროპაგანდისტული ხასიათის დეზინფორმაცია, რომელსაც ავრცელებს ხელისუფლება. არავითარი დაგვარი არ მოხდება. მოქალაქეებს შეეძლება თავისუფლად მივიდნენ, გააკეთონ თავისი არჩევანი. ვერავინ, აბსოლუტურად ვერავინ ამაში ვერც ხელს შეუშლის, ვერც კამერით გადაიღებს და ვერანაირი დაბრკოლება ვერ მოხდება მათ წინააღმდეგ. და ის მეთოდები და მექანიზმები, რომელიც იყო აქამდე ცნობილი, ყველა ამ მექანიზმის წინააღმდეგ მოფიქრებული არის შესაბამისი ძალიან ქმედითი და სერიოზული ინსტრუმენტები, ქმედითი მექანიზმები, რომელიც არ მიცემს ხელისუფლებას იმის შესაძლებლობას და ნამდვილად არ უსურვებ მათ, რომ ეს აზრი გაიღონ თავში, რათა მცდელობაც კი ქონდეთ ხმების გაყალბების, იმიტომ რომ აქ ძალიან პრინციპული იქნება ქართველი ხალხის პოზიცია, ქართული ოცნების კოალიციის პოზიცია და საერთაშორისო თანამეგობრობის პოზიცია. ძალიან დიდი მადლობა. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ალექს პეტრიაშვილი საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მე როგორც უკვე გითხარი, წინა ჩართვაზე ჯერჯერობით ასევე უცნობია სცენარი, პოლიტიკური ნაწილი, სცენარისა თუ რაზე გაამახვილებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს აქ რუსთაველებთან გამოსვლის დროს ყურადღება. სავარაუდოდ ეს იქნება საკუთარი სამოქმედო გეგმის, ქართული ოცნების სამოქმედო გეგმის ძირითადი პრიორიტეტები და თარჩე ხება თავად სავარაუდოდ ასევე გამახვილებული იქნება ყურადღება სამრეწველო მიმართულებაზე, რადგან როგორც მოგეხსენებათ, რუსთავი სამრეწველო მიმართულებით საკმაოდ მაღალი პოტენციის მქონე ქალაქია. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. განაგზავნოთ გამოშვებას, ეს არის ახალი 6-ე. ჩემი კოლეგები მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ რუსთავში და ჩვენ კვლავ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში მალხაშ ჭკადუა ჩავრთოთ. თორნიკე, თანდათან იკრიბებიან ქართული ოცნების აქტივისტები და მხარდამჭერები ჟირუშარტავას სახელობის მოედანზე რუსთავში. აქ ძირითადად აქტიურობენ ახალგაზრდები, რომლებიც გამოჩნდნენ როგორც ქართული ოცნების დროშით, ასევე საქართველოს სახელმწიფო დროშით და ასევე ძველი სახელმწიფო დროშით. რამდენიმე მათგანს ნატოს დროშაც უკავია ხელში და ისინი ამბობენ, რომ ქართული ოცნების მიმართება ამ საკითხთან დაკავშირებით ცალსახაა, რომ ქართული ოცნების ლიდერებს უნდათ საქართველო მომავალი დააკავშირონ ნატოსთან. რაც შეეხება ჩვენს მორის თომარცის გახლავთ კოალიცია ქართული ოცნების წევრი და მაჟორიტარი კანდიდატი ისტის რაიონში, ჩვენ შეგვიძლია ნუკლე კანტარიას რამდენიმე კითხვით მომართოთ. მოგესალმებით ბატონო უკრი, როგორი განწყობა, როგორ რამდენად აქტიურ პერიოდს ელოდებით ამ შემთხვევაში და საერთოდ როგორ გამოფილი ხართ თქო ხალხის მოსვლით აქციაზე? ეს არაფრით არ განსხვავდება, როგორც ოლიმპიური ჩირაღდანი, აი ესე მოდის სწორედ ერთი წმენა, ერთი სიყვარული, ერთი სურვილი მთელი საქართველოსი მაცხოვრებლების, რომ შეიცვალოს შვიდობიანად ეს ხელისუფლება და დაიწყოს ადამიანური ცხოვრება. გამონაკლისი არც რუსთავი არის, ამ ხრივ უკვე საკმაოდ ბევრი ხალხი გროვდება და აი ეს გადაეცემა უკვე ორ სამ რეგიონს და მთელ ფაქტურად აი ამ ერთობის ალყაში, აი ამ შვიდობიან ალყაში არის მოქცეული ეხლა სწორედ საქართველოს მაცხოვრებლები და აი ეს წმენა, რომელიც წმენითაც ხალხი ძალა ალბათ კი არა დანამდვილებით ვიცი, რომ საარჩევნო ყუთთან და აი ეს უმრავლესობა, რა უმრავლესობაში ეხლა ჩვენ ვართ სულყველანი და უპირატესობა, სწორედ დაზუსტდება და საბოლოო ვერდიქტი გამოვა 1 ოქტომბერს. ამის ძალიან ღრმად წამს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება. ჩვენ ასე თანმიმდევრულად მივდივართ სწორედ საერთო გამარჯვების ქვენ, მაგრამ გამარჯობა იქნება მთელი საქართველოს. აი ეს მინდა გარკვეული თქვა და არა რაღაც გარკვეული მარტო ჯგუფების, როგორც ადრე იყო. ჩვენ ყველანი დავიწყებთ სწორედ ადამიანურ, ნორმალურ, ცივილიზებულ ცხოვრებას 1 ოქტომბრიდან და აი დღევანდელი აქციაც სწორედ ამის კიდევ ერთი ძალიან დიდი დადასტურებაა. ბატონო, თქვენ აქტიურად მართავთ წინასაარჩევნო კამპანიას, ხდებით მოსახლეობას იმ უბანში, თბილისის უბანში, სადაც იყრითკენს. რა მოლოდინი არის ხალხში, რა პრობლემებს ამახვილებენ ყურადღებას, რა სათხოვარი აქვთ თბილისის ცხოვრებლებს თქვენთან? პრობლემები არ განსხვავდება მთელ საქართველოში. მე ხა სოფელსოფელას დავდიოდი, სანამ ვიქნებოდი წარდგენილი ბატონი ბიზნეს მიერ ისნის რაიონში. პრობლემები ფაქტიურად ერთ ჯგუფის ძალებით გავს ერთმანეთს, თუმცა არის რა თქმა უნდა ლოკალური